19 ოქტომბერს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია წმინდა და ყოვლადკებულ მოციქულ თომას მოიხსენიებს. დღესასწაულთან დაკავშირებით სიონის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის საპატრიარქო ტაძარში დეკანოზმა ნიკოლოზ თურმანიძემ სხვა სასულიერო პირებთან ერთად წირვა აღავლინა. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ დეკანოზმა გიორგი სანამაშვილმა წმინდა თომა მოციქულისადმი საავედრებელი პარაკლისი აღასრულა. სასულიერო პირმა დღესასწაულის მნიშვნელობაზე ისაუბრა და სრულიად საქართველოს წმინდა თომა მოციქულის ხსენების დღე მიულოცა. მოციქული თომა მაცხოვრის 12 მოწაფეთაგანი გახლავთ, რომელმაც თავის დროზე მოციქულთა ნაამბობი არ ირწმუნა მაცხოვრის მკვდრეთით აღდგომის შესახებ და ვიდრე ის არ შეეხო თავად მაცხოვარს და არ განიხილა მისი ნამსჭვალევი ხელი და მისი გვერდი და ამბობს ასეთ სიტყვებს, რომ უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი. თომა მოციქულმა არაერთ ქვეყანაში იქადაგა და უკანასკნელი მისი ქადაგება გახლდათ ინდოეთში, სადაც ის აღესრულა და მისი ნაწილები პორტუგალიაში, ინდოეთსა და ათონის მთაზე არის და ამავდროულად საქართველოში მისი თავის ქალა ინახება სიონის უძველეს საპატრიარქო ტაძარში. ყველას ვულოცავ ამ დიდებულ დღესასწაულს, მოციქული თომას მეოხება იყოს ჩვენს ქვეყანაზე და თითოეულ ჩვენთაგანზე. მის უწმინდესობას ვულოცავ და თითოეულ ქართველ ხალხს. აღსანიშნავია, რომ სიონის საპატრიარქო ტაძარში დაცულია წმინდა თომა მოციქულის თავის ქალა. ციწმინდეს დღესასწაულზე ტაძარში გამოაბრძანებენ და მორწმუნეებს მასთან მიახლების საშუალება აქვთ. ტაძარში შეკრებილები დღევანდელი დღით გამოწვეულ სიხარულზე საუბრობდნენ და წმინდა თომა მოციქულს სრულიად საქართველოს ავედრებდნენ. დღეს, ანუ უბწყინვალეს დღესასწაულია თომა მოციქულის ხსენების დღე. ქართველებისთვის ეს უდიდესი დღესასწაულია, იმიტომ რომ სიონის საპატრიარქო ტაძარში მის თავის ქალა არის დავანებული და ჩვენ ანუ ხარობთ ამით და ანუ მორწმუნე ხალხს საშუალება გვაქვს, რომ მივიახლოთ ამ უდიდეს სიწმინდეს და ესე ვთქვათ, მადლი გავიზიაროთ. ულოცავ მის უწმინდესობას და უნეტარესობას ილია მეორეს, თითოეულ მღვდელმთავარს და ჩვენს მორწმუნე საზოგადოებას, რომელიც ანუ ძალიან ესე ვთქვათ, ხარობს ამ დღესასწაულით. გაიხარეთ და შეგეწიოთ თომა მოციქულის ძალა და მადლი. დღეს მნიშვნელოვანი დღეა საქართველოსთვის. არის წმინდა მოციქულის თომას ხსენების დღე. მისი თავის ქალა წმინდა ქალა დაბრძანებულია სიონის ტაძარში, მთელ წმრევლს შეუძლია მიეახლოს, სთხოვოს თავისი სურვილები და საქართველოს მთელს მოსახლეობას შეეწიოს წმინდა თომა მოციქულის ძალა, მადლი, დაილოცოს საქართველო და საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია, გააძლიეროს, გაამთლიანოს ღმერთმა. ულოცავ სრულიად საქართველოს, სრულიად მართლმადიდებელ სამყაროს, თელ მსოფლიოს უდიდესი მოციქულის, თომა მოციქულის ხსენების დღეს. სიონში დღეს ჩატარდა წირვა, ჩატარდა პარაკლისი და ჰქონდა საშუალება, რომ მისულიყავით და თომა მოციქულის თავის ქალა მოგელოცა და ასე ვთქვათ, მიგვიღო დიდი მადლი. მოუწოდებ მთელს სრულიად საქართველოს, რომ მობრძანდნენ სიონში და მოილოცონ ეს უდიდესი სიწმინდე და მიიღონ უდიდესი მადლი. ყველას ულოცავ დღევანდელ დღეს, ნამდვილად დიდი სასწაულის მომსწრეები ვართ. წმინდა თომა მოციქულის თავის ქალა მოვილოცეთ. ვულოცავ ჩვენს პატრიარქს, ჩვენს პატიოსან მღვდლებს, ყველას, მამა გიორგი ზვიადაძეს მადლობას უხდი ყველაფრისთვის. აქ მყავს მე მოძღვარი მამა ბესარიონი და უღრმესი მადლობა ყველას და ღმერთმა დაგვიცვას და დაგვიფაროს. აღსანიშნავია, რომ წმინდა თომა მოციქულის სულთმოფენობის დღესასწაულის შემდეგ ქრისტეს რჯულს ქადაგებდა პალესტინაში, მესოპოტამიასა და სხვა ქვეყნებში. წმინდანი მოწამეობრივად აღესრულა ინდოეთში, სადაც ის მეფის შვილისა და ცოლის გაქრისტიანების გამო ჯერ საპყრობილეში ჩასვეს, შემდეგ კი ქვებით ჩაქოლეს.
თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მედიცინის ფაკულტეტის საზოგადოებრივი ჯანდაცვისა და ეპიდემიოლოგიის პროგრამის 4 დოქტორანტი 8 თვის განმავლობაში გადამზადებას ამერიკის შეერთებულ შტატებში გაივლის. პროექტი ფოგარტის საერთაშორისო ცენტრის დაფინანსებით ხორციელდება. აპლიკანტების მეორე ნაწილის მიღება მედიცინის ფაკულტეტის სადოქტორო პროგრამაზე 2022 წლის მარტში გამოცხადდება. საქართველოში HIV ინფექციის დასამარცხებლად მკვლევრების მომზადების სტრატეგიული პროგრამა 5 წლიანია და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის 10 დოქტორანტის სწავლებას ითვალისწინებს. 8 დოქტორანტი მომზადდება ამ პროგრამით და 8 კვალიფიციური დოქტორი მეცნიერებათა დაუბრუნდება საქართველოს. ეს არის ძალიან დიდი შენატანი ჩვენს იმუნოლოგიაში, მედიცინის იმიმართულებაში, რომელიც ოღონდ ჩვენ ჯანდაცვაზე, საზოგადოებრივ ჯანდაცვაზე და მე მგონი არა, ეს არის ყველაზე სერიოზული პროექტი, რომელიც ამ იმართულებით მიმდინარეობს დღეს საქართველოში. ეს შემოსულია წარმომადგენლობითი დელეგაცია. ახლა რამოდენიმე წუთში დაიწყება პირველი კონფერენცია, სადაც კიდევ ერთხელ მოხდება შეფასება შედგენილი გეგმის სილაბუსების და უკვე დღეზე პროექტი იწყებს თავის აქტიურ ფაზაში გადასვლას, მუშაობას. ჩვენ არაერთი წელია თანამშრომლობთ საქართველოში სხვადასხვა ორგანიზაციასთან. ახლა ამერიკის შეერთებული შტატების ჯანმრთელობის ეროვნული ინსტიტუტის მხარდაჭერით 5 წლიანი სასწავლო პროგრამის გრანტი გვაქვს. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან ერთად მუშაობთ საზოგადოებრივი ჯანმრთელობისა და ეპიდემიოლოგიის კლინიკურ კვლევაში სადოქტორო პროგრამის გასაძლიერებლად.